საომარი მოქმედება გრძელდება და მე მინდა რომ თქვენ კარგად გაიგოთ ყველამ, რომ საკითხი ჯერ არ გადაწყვეტილა. ეს გაიგეთ ყველამ. გაიგეთ ისე, რომ შეიძლება საქართველომ სამუდამოდ მოიპოვოს თავისუფლება და შეიძლება დიდი ხნით ჩავარდეთ წყნიადში. შეიძლება მოხდეს ისე, რომ აი ეს ხალხი, რომელიცაც თქვენ ხედავთ და გიხარიათ რომ ხედავთ, ხვალ აღმოჩნდნენ ისე საკანში და მათ დაემატოს კიდევ მრავალი და მრავალი სხვა. ეს არის რეალობა. მე არაფერს არ ვამუქებ და გეუბნებით იმას, რაც არის. ამიტომ აქედან გამოსავალი მარტო ის არ არის, რომ გვარდიელები იდგენ და ეომონ ამ შავ ძალას, რომელიც არის ჩაკეტილი ბუნკერებში. აქედან გამოსავალია ის, რომ ყველა ჩვენთაგანმა იგრძნოს პასუხისმგებლობა. პირველ ყოვლისა მე მოვუწოდებ პოლიტიკურ პარტიებს, რომელიც შეზრდნენ სად და არ ვიცი. გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.